Ვაგრძელებთ ჩვენ ლექციას ალცჰაიმერის დაავადების შესახებ. როგორც თქვენ თვით უკვე ცნობილია, ამილოიდური ბეტა-პეპტიდი შეიძლება არსებობდეს მონომერების სახით, დიმერების სახით, ტეტრამერების სახით, პროტოფიბრილების სახით და აი ამ უხსნადი სინილური გროვების სახით, რომელიც პირველად ალვის ალცჰაიმერმა აღწერა. თითოეული მათგანი გარკვეულწილად და ალბათ გამართლებულად პრეტენზიას ბრჭყალებში აცხადებს, რომ ის ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ტოქსიკური ფორმა. მაგრამ აი ამ ბოლო დროს განსაკუთრებული ყურადღება ალბათ მიიპყრო მაინც ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ოლიგომერებმა. და ალბათ დროა უკვე კიდევაც, რომ ჩვენ შევეხოთ მოკლედ, ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით ალბათ ამ საკითხს ალცჰაიმერის დაავადების მკურნალობის სტრატეგიებს და გამოყენებულ ჯერჯერობით პრეპარატებს აი ამ ჩვენი კუთხით, ანუ იმ კუთხით, რომ რა ბიოქიმიაც ჩვენ ვიცით. რა თქმა უნდა, ხშირად არსებობს შემთხვევები, როდესაც არსებობს წამალი, რომელიც ძალიან ეფექტურია, მაგრამ მისი მოქმედების მექანიზმი ცნობილი არ არის. ასეთ კლასიკურ მაგალითს განეკუთვნება მაგალითად ნიტროგლიცერინი, რომელსაც თვითონ ალფრედ ნობელი იღებდა 19 საუკუნის ბოლოს და მხოლოდ 20 საუკუნის 80-იან წლებში გახდა მისი მექანიზმი ცნობილი გულ-სიძარღვოვანი დაავადებების მკურნალობისათვის. და ამ შემთხვევაშიც ჩვენ ახლა უნდა ვილაპარაკოთ ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ოლიგომერებზე, როგორც თერაპიულ სამიზნეზე. საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ სპეციალური საიტიც არის აი ამ ალცჰაიმერის დაავადების შესახებ და უამრავი და უამრავი ნაერთი გადის კლინიკურ და პრეკლინიკურ ტესტირებას. ძალიან ხშირად არის, ჩვენ რომ დაუკვირდეთ მაგალითად სტატისტიკას, უამრავი ნაერთი გადის პირველ ფაზას ტესტირებისა და მათგან მხოლოდ მეათედი თუ გადარჩება მეორე ფაზამდე და მესამე ფაზამდესაც რაღაცა ძალიან მცირე ნაერთები მიდის და სამწუხაროდ ისე ხდება, რომ მესამე ფაზაზე კლინიკური გამოსთვის ბევრი ნაერთები ვერ უძლებენ, არაკმაყოფილებენ იმ მოთხოვნათა სტანდარტებს და ის საბოლოოდ კლინიკაში არ გადადის. ახლა პირველ რიგში ალბათ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვიფიქროთ ყველა უფრო ლოგიკური ან ბიოქიმიის თვალსაზრისით, რომ ნაერთები, რომლებიც იცდებიან, ისწავლებიან აი ამ ალცჰაიმერის დაავადების სამკურნალოდ, უნდა წარმოადგენდნენ ბეტა და გამა სეკრეტაზას ინჰიბიტორებს. რაში ახლა საქმე? თქვენ ძალიან კარგად ხვდებით, რომ თუ შემცირებული მონომერის წარმოქმნა, შესაბამისად შემცირებული იქნება ოლიგომერის წარმოქმნა. ოლიგომერიც ხომ მონომერისაგან უნდა წარმოიქმნას. და ამიტომ ის ინჰიბიტორები, ბეტა და გამა სეკრეტაზის ინჰიბიტორები, რომლებიც ამცირებენ მონომერის წარმოქმნას, ავტომატურად, რა თქმა უნდა, ამცირებენ აგრეთვე ოლიგომერების წარმოქმნასაც. რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო მიმდიდველი იქნებოდა ისეთი ნაერთების ძიება, რომლებიც სპეციფიკურად ამ ოლიგომერების მოქმედებას შეასუსტებენ ან შეამცირებენ და რამენერად შეაფერხებენ. აი ამ სლაიდზე სქემურად მოცემული არის კვლავ თქვენთვის უკვე ცნობილი ამილოიდური ბეტა ამილოიდის წინამორბედის ცილის დახლეჩის სქემა. მოცემულია საიტები, რადგანაც მოქმედებენ ბეტა სეკრეტაზები, გამა სეკრეტაზები და ნუ აი აქ ნაჩვენებია, თქვათ, აი ამ წითელი ხაზით, წითელი ისრით, რომ თქვათ, ეს პრეპარატები, სამედიცინო პრეპარატები, რომლებიც მოქმედებენ ბეტა სეკრეტაზები, რა თქმა უნდა, შეამცირებენ აი ამ ამილოიდური ბეტა-პეპტიდის წარმოქმნას. ან აგრეთვე თუ ჩვენ ვამცირებთ გამა სეკრეტაზას მოქმედებას, რა თქმა უნდა, შემცირდება ამილოიდური ბეტა-პეპტიდის წარმოქმნა. და როგორც გითხარით, შესაბამისად ეს ინჰიბიტორები ასევე ამცირებენ ხსნადი ბიოაქტიური ოლიგომერების წარმოქმნას. აი ამ სლაიდზე თქვენ მოთხმული გაქვთ ბეტა სეკრეტაზას ინჰიბიცია ან გამა სეკრეტაზას ინჰიბიცია. თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ გვაქვს აქ მონომერები, და აი ეს მონომერები წარმოქმნიან ხსნად ოლიგომერებს. და რა თქმა უნდა, თუ შესაძლებელი იქნება ამათი აგრეგაციის შემცირება, მათი დეგრადაცია, ნუ მათი რაღაცნაირად ვაქცინაცია, რომ უნდა და ჩვენ ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, შემცირდება ეს ხსნადი
ολιγομερεύεις ρίτσχο. Ιμμουνοθεραπεία. Αμ ιμμουνοθεραπείς, ρατκομόντατ και πάθει τα κοιτ χάρ σελεβά ραγαθ νερατ, καβα και τότ. Καμού έκανε το ιμμουνοθεραπείς με την κομμαρού σε όμτσιρότ, αιάμ, χθνάτι ολιγομερεύεις ρίτσχο. Καμού έκανε βόρει με την κομμαρού, βακτινάτια ακτιούρι, αμυλοντούρι πέτα πέπτητη τα, αντιαμυλοντούρι πέτα πέπτητη μονοκλωναλούρι, αντισχόλεψη εγώαν. Έχα τκουν δάν καρκατ καθ' οτρόμ ούρμος δα ούρ, αμινόμ ζαβιάνι, πέπτητη ουπρό μητρεκύλη αγρεγάτσι ήθακεν, τα ουπρό νεϊροτοξικούρ φόρμας θα αρμόδγενιν τα, αμιτόμ, κανού σεκμνή λίγο βακτσίνα αιάμ, ούρμος δα ούρ, αμινόμ ζαβιάνι, πέπτητη στην άμδεκ, τα ράγατσα τκουάτ καρκόλ τσέψι, μαντάτε πίτι επέκτη γάμου αμβγαμνα τούμτσα, Ήμτάφθη γάμωστα ρόμα βακτινάς γαρκούλη γουέρδιτη επεκτεβίτς κοντάτ. Έχαλα, τάτε πιτή επεκτεβίταν ίσουν αγενίσνος ρόμ, ή δεγάλο να θάχτεντα, πέτα πεπτεβίτες ολίγο μερίδα θεατερατ, κομμάτα ήσαν τσίρεπτα μόνο μερίδα ρίσμοτα, πολλά και πιστά άρμα κουνάτε. Τα τσάωρη μόμεντι αρισέρθη ρόμοντα τα τσουενσέμγκομ λέξια δε βίλα παρακέπτ, ίσ ήτσουευδα hyperpostpolerable τα οτσίλης ραοδένουμπης δάκλεβας. Όσοι αν τρώσει τάγκο έφτιαξε μοντέλο δεν μάιντ τα. I am hyper outsiders, hyper post for the bada. Αμιλούντουρι, πέτα πέμπτη, δουρτιέρ, καύσιρι, τρέμδετ, δισκουσί, σαν στάρ μοντέλο, σέντγκομ λεκτιά, δε τσουενούκε, τα οτσίλα δε βίλα παράκεφτ. Έχλα, κοίτα βέρτη μιτγόμα. Εθάρι, ολιγομερεύτα, μποτσκοεμπι, σελεκτούρι, τεγραντάθια. Αμιλούντουρι, πέτα πέμπτη, μποτσκοεμπι, Πρωτεολιτασμής resistentuary variant. Έχω την ενδυμολογία, καύλη λίγα κτίτσις, καργατρο πέρμεθ ακτιούρι ცენტრი γάτσινε τα. Ίσ πέρμετεύει, μάγκρατε, τσουέν ρο σχόμψεύεις άλλο το κουίς πέρμετεύει ρομλεύεις, αμιλούντουρι πέτα πέπτητης, πρωτεολις αχορτσιέλεμπεν. Ήμ πέπτητ, ήμ πέρμετεύει ακτιούρι ცენტრი τρένι μποτσκος, μοτάσεβα, σεουδλεμπελία. Σεουδλεμπελία, άγρετε, τιμερεύδε, τριμερεύεις μοτάσεβα. Μάγραμ, ყოველთვის არის მიდგომა და ფიქრი იმის შესახებ, რომ მოხდეს აი ამ ბოჭკების დეგრადაცია. თუმცა ამ შემთხვევაში ერთ-ერთ ყველაზე უფრო მარტივ გამოსავალს ისევ მონომერების დეგრადაცია წარმოადგენს. და თქვენ იცით, რომ ნეფრილიზინის ერთ-ერთი მთავარი კანდიდატი ფერმენტის, რომელიც ამილოიდურ პეპტიდს ჩლის ინვივო სისტემაში, ზე ექსპრესია რაღაცა დაკარგული დადებითი შედეგებისაა. Protease-ებიდან მე ამას ასევე გეუბნებოდით, როდესაც პროტეაზებს სწავლობდით ამილოიდური ბეტა-პეპტიდის დამშლელებს, მხოლოდ პლაზმის და კატეფსინს შეუძლეთ ოლიგომერები და უფრო მაღალი აგრეგატების პირდაპირი დეგრადაცია. ჩვენ ახლა ცოტა ხნით გავჩერდებით ამ სლაიდზე, რადგან ჩემი საუბარი დაეწიოს აი ამ სლაიდის ჩვენებას და თქვენ აქ ხედავთ კატეფსინი B-ს სამ განზომილებიან სტრუქტურას და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ პროტეაზებიდან, უამრავი პროტეაზებიდან ჯერჯერობით, რაც ჩვენ ვიცით, მხოლოდ პლაზმის და კატეფსინ B-ს შეუძლიათ ოლიგომერების და აგრეთვე უფრო მაღალი აგრეგატების დეგრადაცია. ოლიგომერების დესტაბილიზაცია. ისეთი პატარა, ნუ მიმართულება რა არის, ისეთი პატარა მოლეკულების მოძიება, რომლებსაც შეექმნებათ, რომლებსაც შეძლებთ რაღაცნაირად ამ ოლიგომერების წარმოქმნის ინჰიბირება, ან მათი დაკავშირების ინჰიბირება ნეირონულ მემბრანებთან. Una visote tro proteoglicanebi da glicosaminoglicanebi asotsirebule veren amiloidur folagebtan. Da sheileba aes glicosaminoglicanebi da proteoglicanebi ragatsnairat garkoutsilat adlierebden mat rezistentobas proteolizisatme. Ai magaltat aris asetine erti alzemedi, romelis aferxebs amiloiduri beta-peptidis urtiertkmendebas aiam glicosaminoglicanebtan da proteoglicanebtan. Da ის იმყოფებოდა ყოველ შემთხვევაში ერთი წლის წინ კლინიკური გამოცდის მესამე ფაზაზე. ყოველ შემთხვევაში ისეთი დიდი, როგორ გითხრათ, ისეთი ყველა მონაცემები არ გამოსულა ამ ნაერთის მესამე ფაზის გადალახვის შესახებ. და საინტერესო ნაერთია სილოინოზიტოლი. ინოზიტოლები ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ნაერთთა ჯგუფს განეკუთვნებიან. აქ 9 იზომერი გვაქვს წარმოდგენილი, ყველა უფრო ფართოდ გავრცელებული მიოინოზიტოლია და შემდგომ გავრცელების მიხედვით ცილოინოზიტოლი მოდის, რომელიც მიოინოზიტოლის 10-12% ადგენს დაახლოებით. ეს ცილოინოზიტოლი ასტაბილიზირებს ამილოიდურ ბეტა ოლიგომერებს დაბალ ენ რიცხვზე.
ანუ თითქოს არ უშვებს უფრო მაღალი ოლიგომერების წარმოქმნისაკენ. და საინტერესო რა არის, ხა შეიძლება თვითონ ეს ფაქტი თქვათ რაღაც პირდაპირ არ შეიძლება თქვათ გამოდგებოდეს აი ამ ალცჰაიმერის დაავადების მკურნალობის თქვათ ასარჩევად, მაგრამ საინტერესო ის არის რომ ექსპერიმენტები მართლაც მიუთითებენ სილოინოდიტოლის აქტიურ როლზე ალცჰაიმერის დაავადების მკურნალობაზე. ეს ჯერჯერობით თაგვებზე არის გაკეთებული, ჩვენ ვიცით ნამდვილად კარგად შესრულებული ნამუშევრებით, რომ სილოინოდიტოლის ორალური ადმინისტრაცია ამილოიდის წინამორბედის ცილის ტრანსგენულ თაგვებში იწვევს ფოლაქების რისკის მნიშვნელოვან შემცირებას და რაც თავი აქვს ცევით გაუმჯობესებას იწვევს მეხსიერების გაუმჯობესებას სხვადასხვა ცევით ტესტებში. ეხლა თქვენ იცით რომ ALTMR-ის დაავადებას ანთებითი პროცესები ძევს თან. ზოგიერთი არასტეროიდული ანტიანთებითი პრეპარატები ირიბად ამცირებენ ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ოლიგომერების წარმოქმნას გამოსეკრეტებული აქტივობის მოდულაციებით. ისინი ამცირებენ 42 ამინომჟავიანი ამილოიდური ბეტა-პეპტიდის წარმოქმნას და უფრო ბალანსხრიან 38 ამინომჟავიანი პეპტიდის წარმოქმნისაკენ. თქვენ ეს უკვე კარგად იცით, რომ 38 ამინომჟავიანი პეპტიდს აგრეგაციის დაბალი უნარი გააჩნია აი ამ 42 ამინომჟავიანთან შედარებით. აი ეს საინტერესო არის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ადგილი არ აქვს გამოსეკრეტებული აქტივობის ინჰიბირებას, იმიტომ რომ გამოსეკრეტებული აქტივობის ინჰიბირება რომ მოხდეს 38 ამინომჟავიანი პეპტიდის არ წარმოქმნებოდა. ანუ ჩვენ აცილებული გვაქვს ის მოვლენა, რომელსაც ქვეყნის ნოჩცილების ბიოქიმიასთან ურთიერთქმედება. თქვენ იცით, რომ გამოსეკრეტაზის ინჰიბიტორების ხმარება ყოველთვის არის საშიში იმის გამო, რომ შეფერხდება ნოჩცილების ნორმული გარდაქმნა, რაც ძალიან ცუდი იქნება ორგანიზმისათვის. აი კიდევ აქ სლაიდზე მითითებული გაქვთ პლორბიპროფენი ნერთი, რომელიც ასევე გადის გამოსას კლინიკურ მესამე ფაზაზე. პრეპარატი სემაგაცესტატი. ძალიან საინტერესო იყო, რომ ეს პრეპარატი, ესეთი ხმაურიანი პრეპარატი იყო, მეორე ფაზა გაიარა, მესამე ფაზამდე მივიდა და ამცირებდა, მცირედ, მაგრამ ამცირებდა ამილოიდური ბეტა-პეპტიდების რაოდენობას ცენტრალურ ნერვულ სისტემაში, მაგრამ უკვე მესამე ფაზაზე აი ამ პრეპარატის გამოსა მანახა, რომ პროგრესს ვერ აჩერებს ეს პრეპარატი, არც კოგნიციური ფუნქციების გაუმჯობესებას აქ ადგილი და რაც თავი აქვს კიდევ უფრო ცუდი, კანის კიბოს რისკი იზრდება, კანის კიბოს განვითარების რისკი იზრდება. აი ასეთი მაგალითები ძალიან ხშირია, რომ უამრავ კი, როგორც გითხარით, პირველ ფაზაზე ძალიან ბევრი პრეპარატი შედის, მესამე ფაზაზე უკვე ცოტა პრეპარატი რჩება, მაგრამ მესამე ფაზის პრეპარატებიდან უკვე რეალურად უმთავრესობა მათგანი და უმრავლესობა ვერ უძლებს, ვერ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნილებებს, რაც თერაპიულ პრეპარატს უნდა აკმაყოფილებდეს და ის იხსნება უკვე შემდგომი შესწავლებიდან. ხოლო ერთ-ერთი საინტერესო მომენტი, რომელიც აი ერთი წლის წინ გამოჩნდა, ზუსტად გამოჩნდა ძალიან საინტერესო სტატია, რომ გამა სეკრეტაზას გააჩნია გამააქტივებელი ცილა. მე თქვენ გეუბნებოდით, რომ გამა სეკრეტაზა დიდი კომპლექსია, ჩვენ გავიცანეთ თავ შემადგენელ კომპონენტებს და მაშინათ ლექციაზე გითხარით, რომ არ არის გამორიცხული სხვა კომპონენტების გამოსვლა. ეხლა ეს მისი ძირეული კომპონენტი არ არის, მაგრამ ეს არის ცილოვანი მოლეკულა, რომელსაც შეუძლია მისი მოქმედების გააქტივება და რა არის მთავარი, მისი მოქმედების გააქტივება თუ ეს იქნებოდა აგრეთვე ნოჩცილებისაკენ მიმართული, ამ ცილას არაერთი თქვა მომავალი თერაპიული თქვათ მისი მოქმედების რეგულაციის შესწავლა და ასე მომავალი თერაპიული გამოყენება არ ექნებოდა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ცილა სპეციფიკურად ააქტივებს გამასეკრეტაზას ამილოიდური ბეტა-პეპტიდის წარმოქმნისაკენ. ამით შესაძლებელია სელექციური მოდულაცია ამ ცილის აქტივობის აი ამ ფაქტებით, რაც როგორც გითხარით, ერთი წლის წინ გამოქვეყნებულ სტატიაში იქნა, რომ და მართლაც უკვე პირველი მონაცემები გამოშთა, რომ ALTMR-ის დაავადების თაგვის მოდელებში ამ ცილის მოგდავნე ამცირებს ამილოიდური ბეტა-პეპტიდების რაოდენობას და ფოლაქების წარმოქმნას. ანუ ჩვენ თუ გავაჩერებთ რამენაირად გარკვეული თქვათ ფარგლებში აი ამ გამააქტივებელ ცილას, გაჩერდება გამასეკრეტაზული კომპლექსი, რომელიც მუშაობს ამილოიდური ბეტა-პეპტიდის წარმოქმნაზე. არა მისი აქტივობა კი არ შეფერხდება ნოჩცილების დეგრადაციისაკენ, არამედ სპეციფიკურად შეფერხდება ამილოიდური ბეტა-პეპტიდის წარმოქმნისაკენ, რაც რა თქმა უნდა ეხლა დიდ თერაპიულ როგორ გიტყენციას ქნის ამ ცილის შემდგომ შესწავლისას და ღმერთმაქნას, რომ მართლაც ამ ცილის შემდგომ რა შესწავლამ მისცეს გარკვეული
ნუ რაღაცა ბექგრაუნდი ალცჰაიმერის დაავადების წარმატებული მკურნალობის. მიუხედავთ იმისა, რომ აესენდი აი ამდენი ფინანსები, ამდენი ენერგია იხარჯება ამილოიდური ბეტაპეპტიდის წარმოქმნის დამხრუჭებისაკენ, ამდენი ფინანსები იხარჯება მისი შესწავლისაკენ, არის გარკვეული მონაცემები, რომ ამილოიდური ჰიპოთეზა სწორი არ იყოს. მე თუ მკითხავთ, მე თუ ჩემი ადრე თუ გაინტერესებს, მე არ თვლი ამას სწორად. ამილოიდური ჰიპოთეზა სწორია ყოველ შემთხვევაში ალცჰაიმერის დაავადების რაღაცა დიდ პროცენტში მაინც, და შესაძლებელია, რომ რაღაცა გარკვეული შემთხვევაში ალცჰაიმერის დაავადება ვითარდებოდეს სხვა საწყისით, ანუ ეს პირველადი არ იყოს ამილოიდური კასკადი, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული მონაცემები, არის მისი საწინააღმდეგო მონაცემები, და მე ვთვლი, რომ აუცილებელია მათ გავაცნოთ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე შემდეგი ლექციიდან აუცილებლად ვიწყებთ ლაპარაკს, რაც თქვენ წინასწარ გეტყვით, რომ ასე ხუმრობით თუ ისე ეძახიანა, არის ორი ბანაკი: ბაპტისტების ბანაკი, ანუ ბეტა ამილოიდური ბეტა პეპტიდის მომხრე მეცნიერები, რომლებიც თვლიან ამ ბეტა ამილოიდურ პეპტიდს თავარ საწყის და ყველაფერს მეორადად ალცჰაიმერის დაავადების განვითარებაში, და არის მეცნიერების გარკვეული ჯგუფი, რომელსაც ტაუისტები ეწოდებათ, ასევე ბრჭყალებში, რომლებიც ტაუცილის ჰიპერფოსფორილებას თვლიან თავარ მიზეზად ალცჰაიმერის დაავადების განვითარების. ეხლა რა არის საწინააღმდეგო მონაცემები ამ ამილოიდური ჰიპოთეზისა? პირველ რიცხვში, რომ ამილოიდური დეპოზიტების რიცხვი არ არის კორელაციაში კოგნიციური დაზიანების იმ ხარისთან, რომელიც პაციენტს სიცოცხლის განმავლობაში აღენიშნება. ზოგიერთ ადამიანს, რომელსაც ალცჰაიმერის დაავადების ნიშნები აღარ ირიცხება, გაეჩნია კორტიკალური ამილოიდური დეპოზიტები, მაგრამ ირკვევა, რომ ისინი ყველა დიფუზურ ამილოიდურ გროვებს წარმოადგენენ და არ არიან ასოცირებული გარშემო მყოფ გლისა და ნეირონების პათოლოგიებთან. შეიძლება ასეთი დიფუზური ამილოიდური დეპოზიტები ანალოგიური იყოს ცხიმოვანი ჟავების ხაზებისა, რომლებიც წარმოადგენენ თქვენთვის უკვე ცნობილი ათეროსკლეროზული ფოლაქების წინამორბედებს. ანუ ეხლა რეალურად რო ვილაპარაკოთ, ეს მონაცემები კი რაღაცა გარკვეულ წილად ეწინააღმდეგება, თქვათ, ამილოიდურ ჰიპოთეზას, მაგრამ ეს არ არის ის რაღაცა, თქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემები, რომლებიც იძლეოდეს საშუალებას აი ამ ჰიპოთეზის უკუგდებისა. ამავე დროს ჩვენ უნდა გვახსოვდეთ, ჩვენ უკვე ბევრჯერ ვილაპარაკეთ ამის შესახებ, რომ დემენციის ხარისხი ძალიან კარგ კორელაციაშია ბიოქიმიური მეთოდებით გაზომილი ამილოიდური ბეტა-პეპტიდების სხვადასხვა ფორმებთან, რომლებიც სისტოლოგიურად არ იზომება. ჩვენ ამ შემთხვევაში ხსნად ოლიგომერებზე გვაქვს საუბარი. და არის, თქვენ ისიც გახსოვთ, რომ ჩვენ წინა ლექციებიდან ვიცით, რომ ამილოიდური პეპტიდის ხსნად ოლიგომერებს, მაგრამ არა მონომერებს, ანუ უხსნად ფიბრილებს გააჩნიათ ნეიროტოქსიკური ეფექტები. მე თქვენთან იმაზე დას მილაპარაკე, რომ ამ მონომერებს გარკვეული ფიზიოლოგიური ფუნქცია უნდა გააჩნდეთ, და უხსნადი ფიბრილებს ისეთი ტოქსიკური ეფექტი არ გააჩნდეთ, როგორც ოლიგომერებს, იმიტომ რომ მათი ზედაპირი ბევრად უფრო მცირეა ვიდრე ოლიგომერებისა. ანუ ეს ფაქტი, რომ თქვათ, ლაქების რიცხვი არ არის კორელაციაში დემენციის ხარისთან, ეს არ არის ის გადამწყვეტი არგუმენტი, რომელიც შესაძლებელია გამოყენებული იქნა ამილოიდური ჰიპოთეზის უარყოფისათვის. მაგალითად, კიდევ არის ასეთი ფაქტები, რომ მაგალითად თაგვის ამილოიდის წინამორბედი ცილის ტრანსგენებში ადგილი აქვს ამილოიდური ბეტა-პეპტიდის ინტენსიურ დეპოზიციას, მაგრამ არ შემჩნევა ნეირონების მასიური კარგვა. ამასაც თავისი ახსნა აქვს. მაგალითად, აი ამ თაგვის ეს ტრანსგენი ადამიანის ტაუცილას არ შეიცავს, და შეიძლება ზუსტად ამილოიდის ბეტა-პეპტიდის ოლიგომერების ნეიროტექსტიკური ეფექტი სრულად ვერ ხორციელდება ამ ტაუცილის არარსებობის გამო. თაგვებში არ ხვდება ადამიანებისათვის სპეციფიკური ზოგიერთი ციტოკინები, ანთების პროცესში მონაწილე ცილებს წარმოადგენენ, და მერე თაგვის სიცოცხლის სამგებლობა სხვარი, და ამიტომ ამილოიდური ბეტა-პეპტიდების ექსპოზიციის დროს შედარებით მოკლეა. ამავე დროს, ახლა ყველაფერის ახსნაზე ვილაპარაკეთ, თქვათ, რომელიც აი ამ ფაქტებს ეწინააღმდეგება, მაგრამ ამავე დროს, თქვათ, თუ ჩვენ შექმნილი ასეთი ორმაგი ტრანსგენი ამილოიდური წინამორბედი ცილისა და ტაუცილის ადამიანის ცილით, აი ამ შემთხვევაში მართლაც აქ ნეიროფიბრილური გორგლების სწრაფ ჩამოყალიბებას, ანუ ის არგუმენტი, რომელსაც
მეცნიერთა გარკვეული ჯგუფი იყენებს იმ არგუმენტის საწინააღმდეგოდ, რომ ამილოიდური წინამორბედი ცილის ტრანსგენებში ადგილი არ აქვს. ნეირონების მასიურ კარგვას შეიძლება გამოსწორდეს და შეიძლება უკუგდელო იქნას აი ამ ორმაგი ტრანსგენით, რომლის შემთხვევაშიც ტაუ ცილი არის ექსპრესირებული და ამ შემთხვევაში ეს ტრანსგენი ამილოიდური წინამორბედის ცილისა ნამდვილად იწვევს ნეიროფიბრილური გორგლების სწრაფ ჩამოყალიბებას და სხვა აი ამ ალცჰაიმერის დაავადების ნიშნების, მორფოლოგიური ნიშნების ჩამოყალიბებას. კარგით, ყოველივე ამით ჩვენ რჩებით დღევანდელ ლექციაზე და შემდგომ ლექციაზე ვილაპარაკებთ უკვე ტაუ ცილის ბიოქიმიაზე.